როგორც იქნა და არ იქნა, ჩამოვედით, ჩავიბარეთ ნომრის გასაღები. ესეთი აბაზანა გვაქვს გამჭვირვალე სპალნიდან გადის პირდაპირ. ეს ჩვენი საძინებელი. მე და თათია მოვთავსდებით აქ. განიერ და ფართელო გინები. ესეთ ჩვენი აივანი ზღვის ხედით. თვერბაღე ბგონი. აი, ბგავაღე. ესეც აივანი, ფიჭვნარი და ზღვის ხედი. ესეთი სილამაზეა. საბავშვო გასართობი ცენტრიც არის. თეთრობა რაღაცა ახალი შენდება. თათიაც გამობძანდა.